მოგესალმებით. მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში ტელე და რადიო მაუწყებლობას. თქვენ უსმენთ და უყურებთ სამედიცინო ინტერაქტივს. მე ჟურნალისტი ნათი ამაზანაშვილი ვარ და დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გვექნება. ჩვენი გადაცემის სტუმარია ყველასათვის საყვარელი ექიმი, პედიატრი, პროფესორი, ნუტრიციოლოგი ქალბატონი ნინო თოთაძე. მოგესალმებით ქალბატონ ნინო, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენს მაყურებელს, მშობლებს, ახალბედა დედებს ძალიან ბევრ საინტერესო რჩევას მისცემთ. დიდი მადლობა. მადლობა მოწვევისთვის და მიხარია რომ ახალ სეზონზე უკვე მომიწიეთ. და მეც მიხარია, აი ასეთი გრანდიოზული სიახლე, ეს გახლავთ რეკომენდაციები ჩემზე, სამშობიარო სახლიდან გაწერის შემდეგ, რომლის ავტორიც გახლავთ ქალბატონი ნინო თოთაძე. თქვენ შეგიძლიათ ამავე სახელწოდებით რეკომენდაციები ჩემზე მოიძიოთ Facebook გვერდზე, გვერდი და ასე რომ ვთქვათ, შეიძინოთ აი ეს განსაკუთრებული ციგნი, რომელიც ყველა მშობლისთვის, ყველა ოჯახისთვის არის საჭირო. მე ვფიქრობ, რომ ყველა სახლში უნდა იყოს აი ასეთი ციგნი, სადაც ყველაფერი არის ნათლად განმარტებული. ბავშვებზე როგორ უნდა მოვიქცეთ, როდესაც ჩვილი დაიბადება ოჯახში, ქცევები, კვება, მოვლა და ასე შემდეგ. დეტალი არ არსებობს, რომელიც არ არის ამ ციგში და რომელიც დაუშვათ გამორჩენილი არ არსებობს, მსგავსი, იმიტომ რომ არის ძალიან საინტერესო. მე მხვდა ამ ციგნის წაკითხვა წილად, ძალიან დიდი ბედნიერებაა, როდესაც ყველაფერი ერთად არის თავმოყრილი და ყველა პედიატრი, პროფესორი თანხმდება საქართველოს მასშტაბით, რომ ძალიან კარგი საჩუქარი გაგვიკეთა ქალბატონმა ნინომ, ამითი დაგვაჯილდოვა აი ამ წიგნით, იმიტომ რომ მეც პირადად ყოველწუთას ტელეფონზე ვიყავი ხოლმე ქალბატონინო სამბატონმა ნიკოსთან, როგორ მოვიქცე და აი აღარ არის საჭირო, როდესაც ამ წიგში ჩაიხედავს ახალბედა დედა, რომ წარიცოდეს ყველაფერს ასწავლის ეს წიგნი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რეკომენდაციები ჩემზე Facebook გვერდზე, მოძებნით ამ გვერდს და შეგიძლიათ შეიძინოთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონო ნინო, დიდი მადლობა აი ასეთი არაჩვეულებრივი წიგნისთვის. მე მხვდა წილად და მქონდა ბედნიერება რომ ყოფილიყავი თქვენი წიგნის პრეზენტაციაზე, სადაც იყო არაერთი ცნობილი ექიმი, პედიატრი, პროფესორი, აკადემიკოსები, ძალიან ბევრი ადამიანი ყველა ერთად თანხმდებოდა რომ ეს არის რაღაც საოცარი, ეს არავის არ შეუქმნია ამ ხნის განმავლობაში, ხომ ასეა? და მოდით დავიწყოთ პირველ რიგში განმარტება. პირველ რიგში ალბათ. კი ბატონო, პირველ რიგში განმარტება, რას იხილავს და რას წაიკითხავს ახალბედა დედა ამ წიგში? ძალიან დიდი მადლობა ამ წარდგენისთვის, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობის და მოწვევისათვის და ძალიან დიდი მადლობა მოლოცვისთვის პირველ რიგში. ზუსტად თქვენ სწორად ბრძანეთ, რომ პრეზენტაციაზეც და წიგში პირველი ალბათ ამას ვიტყოდი, რომ მე კონსულტირებისთვის მადლობას უხდი. ჩვენი ქვეყნის ძალიან ბევრ სასიქადულო იმ წარმომადგენელ სამედიცინო საზოგადოების, რომელიც ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში ალბათ სასიამოვნო მათთან ურთიერთობა, ყველა საკითხის გავლა და ასე შემდგომ. პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ ეს წიგნი თქვენ სწორად ბრძანეთ, ნამდვილად გზამკვლევი იქნება და ჩემთვის ეს იქნება ძალიან სასიამოვნო, რომ გზამკვლევი იყოს ყველა მშობლისთვის, თუნდაც ერთი მათთვის საინტერესო კითხვაზე პასუხი რომ მიიღო, ეს ჩემთვის არის. აი, ეს არა, ქალბატონო, აქ არის ყველა ის კითხვა, რომელიც მე მშობელი ვარ და აქ არის ყველა ის კითხვა, რომელიც აწუხებს მშობელს. ბუნებრივია, რა თქმა უნდა. მითუმეტეს ახალბედა დედას. და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რაც ამ წიგნისთვის არის, რომ სწორად არის აქცენტები იმ კუთხით ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომ დედამ ზუსტად იცის, რომ არ გამოეპაროს როდის უნდა მიმართოს ექიმს და როდის არის აუცილებელი სწორად პედიატრთან ურთიერთობა და ის უმნიშვნელო კითხვები, რომელიც ძალიან ბევრია ხშირად ექიმთან მიმართვიანობის შემდგომ და მაინც გროვდება, ალბათ ეს კითხვების პასუხი არის უმნიშვნელოვანესი ამ წიგნისთვის. და მეორე, მე დავიწყე და ალბათ ძალიან დიდ მადლობას მოახსენებ იმ ექსპერტებს, რომლებიც ჩემთვის იყო მნიშვნელოვანი ამ კონსულტირებისთვის და მე უბრალოდ მირიდება რომ ჩამოვთვალო, რა თქმა უნდა, პედიატრების სასიგადულო პედიატრები, ბატონ ივანიკო, რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ, ბატონ ივანიკო ჩხაიძე, ქალბატონი მაია ხერხეულიძე და ძალიან ბევრი ეს პედიატრები, როგორც ნევროლოგები, ალერგოლოგები, გინეკოლოგები და ასე შემდეგ და საზოგადოება ექსპერტი ბატონი გიორგი ფხაკაძე,
სწორედ ამ ღონისძიებაზე, სადაც გამართა რეკომენდაციები ჩემზე პრეზენტაცია და ყველა იყო გახარებული, იმიტომ რომ შედგა, ქალბატონმა ნინამ ეს წიგნი გამოსცა და იმდენად სასიხარულო იყო ეს ყველა ექიმისთვის, რომ აბსოლუტურად ყველაფერი ამ ციგში თავმოყრილი და ამიტომ გაუხარდა ყველას, იმიტომ რომ მსგავსი ციგნი ჯერ საქართველოში, აი ასე რომ ყველაფერი ერთად იყოს თავმოყრილი, ბავშთა ყვებაზე, მოვლაზე, გასეირნებაზე, ყველაფერი, ამაზე ჩვენ დეტალურად ვისაუბრებთ, მსგავსი მე პირადად არ შემხვედრია. ბოლო წლების მანძილზე უკვე განახლება არ ყოფილა რა სიმართლე რო თქვა და ნამდვილად სწორედ ეს იყო ძირითადად ინსპირაცია იმისი, რატოს უნდა შექმნილიყო ეს ციგნი და ეხა ბუნებრივია ყოველთვის ამას ვამბობთ, რომ ჩვენ გავდივართ საზღვრებს გარეთ და მithumat ევროპულ განვითარებულ ქვეყნებში ყოველთვის გვაქვს სურვილი, რომ ითომეტეს ჩემი პროფილით რა წიგნები შეიძლება იყოს და ერთ-ერთი როგორც ამიხსნეს ერთ-ერთი ევროპულ წარმომადგენლობით ქვეყანაში იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წიგნი, რომელსაც პრაქტიკულად სჭირდებოდა გამომცემლობა სისტემატიური ფორმით, რამდენადაც მშობლებისთვის იყო მოთხოვნადი. ამიტომ იყო ეს ინსპირაცია და ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ამ წიგნით მე ვერ ვიტყვი, რა თქმა უნდა, ეს წიგნი კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ გაუძლებს ძალიან ბევრ წლებს, იმიტომ რომ მედიცინა ვიცით რამდენად ცვალებადი სფეროა, თითოეული რეკომენდაციის განახლება ხშირად წლის მანძილზე რამდენჯერმე შეიძლება მოხდეს, აქედან გამომდინარე, თუმცა ამ ეტაპისთვის ეს არის უახლოესი ევროპული და ამერიკის პედიატრიის აკადემიის რეკომენდაციებით რეკომენდებული ძირითადი ის ნაწილი, რომელიც ალბათ ძალიან დაეხმარება. ძალიან საინტერესო, მზრუნველი გარემო შექმნა, ბავშვის უფლებები ასე იწყება და შემდეგ უკვე ყველაზე მნიშვნელოვანი გზა შულთან ურთიერთობის დასამყარებლად. კი, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, პირველი თავი ეს იქნებოდა, იმიტომ რომ ყველა ბავშვი ხა ამ შემთხვევაში, ჩემთვის როგორც ასევე სახალხო დამცველის ექსპერტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც ყველა ბავშვის უფლების დაცვა და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ასე ზრუნავს სახელმწიფო, რომ ყველა ბავშვს ჰქონდეს გარემო, რომელიც მისთვის არის მნიშვნელოვანი. ეს არის გარემო, რომელიც ბავშვს აძლევს საშუალებას გაიზარდოს სულფასოვნად და ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის ბავშვისთვის? სიყვარული, რა თქმა უნდა, გარემო ფაქტორებიდან გამომდინარე და მეორე ეს არის მისი სულფასოვანი კვება, ჰიგიენა, რა თქმა უნდა, და ეს ძირითადი აუცილებელი კომპლექსი, რა თქმა უნდა, ქმნის მის შემდგომ უკვე სულფასოვან განვითარებას. მზრუნველი გარემო, რა თქმა უნდა, შეუძლებელია, რომ ცალკე არ მესაუბრა ამას დაკავშირებით, იმიტომ რომ ბავშვი ყველაზე მეტად ითხოვს იმ სიყვარულს და სითბოს გარეშე მყოფებისგან. ეს არის მშობლები, ოჯახის სხვა წევრები, თუ მზრუნველი ადამიანები და მათ ყოველთვის სჭირდებათ ალბათ ის სითბო და სიყვარული, რომ პირველ რიგში არ იყვნენ თავი მარტო. სწორედ ეს აი ერთი მაგალითიც რომ მოვიყვანო, თუნდაც კანიკანთან კონტაქტი, რომელიც მათ აქვს, თუნდაც დედასთან, თუნდაც მამასთან. რა ეს ეხმარება? ეხმარება ჰორმონების უფრო მეტად გამოყოფას მშობლების მხრიდან, ბავშვის მეტ სიმშიდეს, ბავშვის გაზრდის პროცესს, წონაში მატებას, დედის რძის პროდუქციის მომატებას და ბავშვის სიმშვიდეს. ერთი მნიშვნელოვანი თუნდაც ჩახუტება ბავშვის ეს რამდენიმე პირობა, სწორედ რაც ბავშვის წორ განვითარებასა და მის სწორად აღზრდასთან არის დაკავშირებული. და რა თქმა უნდა, ბუნებრივია ის, რომ ძალიან ბევრი მშობლისთვის და ძალიან სწორად არის აღწერილი ერთ-ერთი საკითხი და ვიცი რომ თქვენს გადახვალთ, ბავშვის უფლება ის, რომ ას კონდეს სულფასოვანი კვება, ბავშვის უფლებაა რომ კონდეს აუცილებლად სულფასოვანი ჯანდაცვა და ხელმისაწვდომობა ყველა რეგიონის კუთხით, რომ ბავშვს კონდეს, რა თქმა უნდა, შეუძლებელი ამ საკითხს ალბათ არც გავამახვილებ ყურად დღებას, რომ ყვირილი, ცემა, ხელი ჩეხება, ეს რა თქმა უნდა ბავშვის უფლებები ძალიან არასწორი დარღვევაა და არასასურველი. ციგში რა თქმა უნდა ძალიან დიდი ნაწილი ეთმობა კვებას, თუმცა სანამ კვებასთან მივალთ არის პირველში ორსულის კვება, მოვლა და ფიზიკური აქტივობა. ძალიან გამიხარდა აი ეს თავი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ათასი რჩევა ეს მითხოლმე ორსულებს, ვითომ ორის ნაცვლად უნდა ჭამოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ციკლში მდად დეტალურად არის ყველაფერი გამარტებული, რა რაოდენობით უნდა მიიღოს, თუნდაც ცხილი ბოსტნეული პროტეინი, ბურღულეული ნახშირწყლები, კოფეინი, შაქარი ან დამატკბობელი, მარილი,
რაიწოს ალერგიას, ვიტამინები, მინერალები, ორსულის ფიზიკური აქტივობა, ან ვეგანი. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ორსულისთვის და ძალიან საინტერესოა ყველაფერი დეტალურად გაქვთ განმარტებული ქალბატონი. ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ სწორად ბრძანეთ ბავშვის სწორ ზრდა განვითარებაზე და მასთან თუნდაც ურთიერთობაზე. რა თქმა უნდა, ბავშვის სწორად ურთიერთობის პრინციპები არ იწყება მარტო მისი დაბადებიდან. ამ შემთხვევაში, ალბათ ესეც სწორია და ბუნებრივია ესეთი რეკომენდაციებიც გვაქვს ჩვენი ევროპული და ამერიკის პედიატრის აკადემიის, რომ ბავშვის ზრუნვა იწყება ორსულობის პერიოდიდან და ცოტა მეტიც, ორსულობის დაგეგმის წინაც. ბუნებრივია სრულფასოვნად მიმდინარე ორსულობა და სწორად მიმდინარე ორსულობა ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხელშემწყობი ფაქტორია სწორედ ბავშვის სწორი განვითარებისთვის, ამდენად მისი დაბადების უფრო ფიზიოლოგიურად მიღების და ასე შემდგომ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს დეტალები მშობლებისთვის არის მნიშვნელოვანი. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, აქ ძალიან ბევრი არასწორი მითის დამსხვრევის მომენტიც არის, იმიტომ როცა ორსულობის კვება ძალიან ხშირად თუნდაც ის მომენტი, რომ ხო, რომ თითქოს არაფერი, მაგრამ ძალიან ბევრი ორსულთა მქონია შეხება, რომელიც ძალიან მარტივ საკითხს რო შევეხოთ, ყავა, რომელიც ესოდენ ძალიან საყვარელი პროდუქტია თითქოს ადამიანებისთვის, ხო? რატომღაც მიიჩნევა, რომ ორსულობის პერიოდში ყავის დალევა არ შეიძლება. პირველი კითხვა ხომ ეს იყო, მერცეც დაგირეკეთ, შეიძლება ყავის დალევა, ხო? თუნდაც ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია, ეს ყოველთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია ორსულისთვის, ეს მინიმალურ დონეზე ვსაუბრობთ და უნდა იყოს ოღონდ გარკვეული რაოდენობით, ხო? მან უნდა იცოდეს, თქვათ, რა რაოდენობით არის რეკომენდებული. მეორე რაც რა თქმა უნდა, თუნდა ჩაი და არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ თუ ჩაი თქვათ, რაოდენობით არის თუ არა გაზიან სასმელად. რა თქმა უნდა, გაზიან სასმელებს და განსაკუთრებით გამახვილებულია ყურადღება ტკბილ გაზიან სასმელებზე და შედარებულია, რომ ტკბილი გაზიანი სასმელი დაახლოებით რატომ არ არის რეკომენდებული, ხო? მისით განსაზღვრული დროი, თქვათ, რაოდენობის მიღება, სისტემატიურად მიღება. იმიტომ რომ ის შეიცავს შაქარს იმაზე მეტი რაოდენობით, რაც დედას ორსულს სჭირდება სადღეღამისო დოზის მიხედვით. სწორედ ამიტომ შაქრის დიდი რაოდენობის არ მიღების მომენტით არის ძირითადი პრინციპი ამ შემთხვევაში განსაკუთრებით ტკბილ გაზიან სასმელებზე. რაც შეეხება მინერალურ გაზიან სასმელებთან დაკავშირებით, აქაც დოზირებულად არის აუცილებელი, იმიტომ რომ ის დიდ რაოდენობით, თქვათ, ნიტრატს შეიცავს და არ მოხდეს, თქვათ, ორგანიზმში ნიტრატების დიდი რაოდენობის ათვისება. ძალიან სწორი აქცენტი გააკეთეთ თქვენ, რომ აი ორსული ხშირად ასოცირდება როგორცა მისი კვება ორისთვის. არა, რა თქმა უნდა. ბევრი ასეთი რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში. ორი სულფასოვან სიცოცხლესთან გვაქვს საუბარი, ეს არის ორსული და ეს არის ნაყოფი ამ შემთხვევაში, მაგრამ კვება არა ორისთვის, არამედ დედის ორსულის კვება მომატებული ამ შემთხვევაში კალორაჟით, რომელიც უნდა იყოს ზუსტად განსაზღვრული. გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ყველა რეკომენდაცია ხშირად იწვევს ინდივიდუალიზმს, მაგრამ ძირითადი პრინციპი აქაც ჩამოყალიბებულია. თუნდაც რა არ უნდა ჭამოს, ხო, ორსულმა და იზღუდება ხშირად ორსულის კვება. ნამდვილად არ უნდა შეიზღუდოს გარდა იმ აუცილებელი პროდუქტებისა, რომელიც არის ჩამონათვალი. მე შეგახსენებ, ჩვენ საუბრობთ რეკომენდაციები ჩემზე, რომელიც სულ ახლა ხანს გამოიცა ქალბატონ ნინოს ავტორობით და ყველაფერი, რაზეც ჩვენ საუბრობთ და რაზეც ვისაუბრებთ გადაცემის განმავლობაში, ამ ციკშია ყველაფერი ერთად თამოყრილი. რეკომენდაციები ჩემზე შეგიძლიათ შეხვიდეთ Facebook გვერდზე და მოძებნოთ და გამოიწეროთ წიგნი უპრობლემოდ, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, ხო, ქალბატონ? დიახ, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ხალხი. სამშობიარო სახლში შეხვედრა, მომდევნო ეტაპი ახალშობილთან. ერთ-ერთი რაც ალბათ ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად გავამახვილებდი ყურადღებას, ბუნებრივია, ძალიან დიდი მადლობა ამ თავის კონსულტერებისთვის, ქალბატონ ხათუნა ლომაურსია, დავით აიას, ირაკლი ფავლინიშვილს და ასე შემდგომ. და იცით, რომ არ დამავიწყდეს, ძალიან ლამაზია თვითონ ნახატი. კი, და არ შემიძლია, ძალიან დიდი მადლობა ამ შეხსენებისთვის. პირველი გვერდი გაფორმებულია ქალბატონ რუსუდან ფეტვეაშვილის მიერ და არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ ეს იყო ერთჯერადი თხოვნით შესრულებული ეგრევე სურვილი, მას პრაქტიკულად არ საჭიროებია დამატებით და ბოლო გვერდი, რომელსაც ამშვენებს ბოლო გვერდის ჩანაკეთში, ეს არის ქალბატონი ქეთი მატაბელის სამახსოვრო, რომელიც არის ვეფხისტყაოსანი მის მიერ შესრულებული და მეორე გვერდს ამშვენებს ჩემი პირველი, რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა და დღეს რა თქმა უნდა აქტუალურია ეს თემატიკა და გარკვეულწილად სასიამოვნოც არის. ძალიან ლამაზია, კი. მეორე გვერდზე მითითებულია ჩემი პირველი, რომელიც მშობელი თვითონ აირჩევს და ჩანაწერი იქნება ბავშვს
Իմունիզացիա, բավշուս ճամթոլովա, վակցինեբի դամատի էպեկտուրովա, էսիցալի են նուշնով են սակիտ խետը չէ նարերթի կատիցեմը կագուկ էթեպի ամսակիտ խտան դակավշովիտ, կանսակ ուտրաբիտ այկ ովիդի շեմ դեկրոտ դիտքոսամ վակցինը բիստա, նարա ես արիս կալենդարուլի ացրաբիր, ազեց սեղա չվեն ունդավիսա ուբրոտ է, ես արիս խվոլոզեմ նիշնոլովանի չվենի պատարեպիստույս, ռոմ էլսած մեղ պիքրով իրադը չեմի մոսազրեպա, ռոմ գիրտ պխակած ես տասև են սիտիսիս, ռոմլթանաց մեծանիկա ճապից ես ռոմլթանաց կոնդա ակտուալ որ ուրդերթովը դա ռատոնպ, իրվալ ռատքոնդը չէ մի թեմատիկ ամշում տխովաշի ուղացիլի բելի սամետիցինոք Սաբամիսատ ունեբրիվի է իմունիզացի է շեղուծ լեպելի արջև խեպոտիտա մեր խավիտղի ավալբատ մայնց, դկոն իմա ուրեմուլիս վիսրոմակ, ես արիս կալինդարի ռոմելից դեղս ծինգշի, անու իսամ կալինդարի աղուցի լեպելի ացրա, ռոգործ գոգոնիպշի ասև է վաժեպշի, այս բոլոգործի ատում, առարը իմունիզացիս տավշի այս ճատեպուլի, դա շեսաբամիսատ էս ածլև սաշվել է պաս շոբլևս, ռոմ ամշում տխաշի ձալիան բերից խատասխա պրևենցիա մովաղթինատ գոգոնեմշի դա բիճեպշի դա ես արի սրուլիատ սախում ծեպոս մեր դապինսը։ Ակարիս չամանատոլիկ էի։ Հվելա իմունիզացիս դա դամատեպուլի է բոլո գվերձի հատկանում դա, հվելա իս սախում ծեպո, ռոնզեց ուշոլոտ իղեպս ախալի, ապշում տխովաշի։ Դե շեմ դեկի թավի մոտիս, ռոմալի ծալիան սա ինտարեսու է չեմ տույս դալբատ խողմ շովրիստույս, մամիս չարտուլովա բավշուս մոլաշի։ Ես ալբատ էրտետի մայնց վերվիտ ոդիրո թանամետրով է ալբատ ապշում տխովաշի, թումցա գարգով ուծել, ալբատ էսե վիտ ոդիրո դղես ուպրու ակտուալ ուրի գաղտա, ամթե բազեսա ու
საუბარი, თორემ ბუნებრივია ხა არიან ძალიან და იყვნენ კიდეც მამები ყოველთვის დაინტერესებული, მაგრამ დღეს შეიცვალა. თუმცა გამოვარჩევდი რა დამღაცობრო 100% არის სხვანაირი მიდგომები ხა და ჩართულობა მამების. კი და ბუნებრივია ყოველთვის ალბათ ესეთი, როდესაც მე ამ საკითხთან დაკავშირებით ვეცნობოდი ძალიან ბევრი ლიტერატურას, თქვენ წარმოიდგინეთ ევროპულ ამერიკულ ლიტერატურაში კი პირველი ძალიან საინტერესო თემატიკა მიდიოდა, რა არავის ეგონოს, რომ მამა ნაკლებად განიცდის შეხვედრას იმ თავის საყვარელ შვილთან, მაგრამ ხშირად ისინი ამას იმდენად ვერ ამშღავნებენ, როგორც ეს შეუძლია თქვა გადმოსცეს დედამ, თუმცა როცა თქვა ამ შემთხვევაში მშობიარობის დროს უპირატესობა ის აქვს, თქვა დედასთან კიდევ უფრო მეტი მიჭაჭულობა აქ ნაყობს და ახალშობილს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მამის ჩართულობის ძირითადი მნიშვნელოვანი ეტაპები აქ გამოყვება. პირველი ის, რომ უნიშნელოვანია, რომ რა თქმა უნდა დაბადების სიხარულის გაზიარება პირველ რიგში, ამ დროს, როდესაც თქვა დედას ამშობიაროშია, მნიშვნელოვანია რომ უკვე ბავშვი იყოს უფროს შვილებთან, მამის ურთიერთობა ყველაზე მნიშვნელოვნად მოდის პირველ რიგში ალბათ. მესამე მნიშვნელოვანი ახსნაში როგორ ღებულობს მონაწილეობას. ის უნიშნელოვანესი დეტალი ძალიან სწორად არის ახსნილი, თუნდაც კვების პროცესში მონაწილეობის მიღება, თუნდაც საფინის გამოცვლის დროს მონაწილეობის მიღება. კი, შეიძლება ეს გარკვეულ წილად ცოტა რთულ თემად მოეჩვენოთ, მაგრამ პირველი პასუხი არის ამისი. თქვენ ღებულობთ იმდენად მნიშვნელოვან დიდ სიხარულს ბავშვის კომფორტს, მის სოციალურ ღლამას, ღიმილს, რომ ეს ნამდვილად ღირს, რომ გადაედგას ის ნაბიჯირო შესაბამისად. და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი, ალბათ სასურველია, რომ მამა სისტემატურად ახდეს დედას ექიმთან კონსულტაციის დროს, იმიტომ რომ ის უფასოდ ფლობდეს იმ ინფორმაციას ბავშვთან დაკავშირებით, როგორც დედა. და ასევე ძალიან საინტერესოა შემდეგი თავი, რომელიც ეხება ბავშვის განვითარებას და ალბათ გავუტონინო ამაზეც ყველაფერს დეტალურად გამგვიმართავს. კი, განვითარების კუთხით ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი სხვადასხვა დეტალია წამოწეული. პირველი ალბათ განვითარება, როგორც გვესმის ბუნებრივი აქ მოდის როგორც ფიზიკური, ისე ფსიქომოტორული განვითარების მომენტი და აქ შევეცადეთ, რომ თითქმის ერთი წლის ჩათვლით ორ წლამდე უფრო სწორად ზუსტად ყოფილიყო ჩაშლილი, თქვა თითოეული თვის მანძილზე მშობელი როგორ უნდა დააკვირდეს და რას უნდა დააკვირდეს ბავშვის განვითარების და რა არის საინტერესო მომენტი. რომ თქვა გარდა იმისა, რაც აუცილებელია, ეს იყოს ექიმთან შეთანხმებით კონსულტაციის დროს ყოველთვის შემოწმებული თავის ჭერის მომენტი, როგორ დაიჭირონ ხელში სწორად და ასე შემდგომ. ის პატარა ნიუანსი, რომელიც ხშირად ჩვენ გონია, რომ ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, ამ დროს მისი განვითარების მახასიათებელი. თუნდაც ის, რომ ან ჩვენ გავიღიმა, პირველი ბგერა წარმოთქვა, ის, რომ ჩვენთვის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. აი, მაგალითად, როდის უნდა დაიწყოს ბავშვმა ლაპარაკი, უფრო სწორედ, როდის უნდა გვითხრას პირველი სიტყვა რა ასაკში? სიტყვას ვერ ვიღოთ, ნახეთ, აქაც ეტაპობრივი გათვლა არის. პირველი ეგრეთ წოდებული. ან შეიძლება თავისი ენიცა უბრობდეს და არაფერს არ გეუბნებოდეს, ესე გარკვეული. ეს უკვე სწორად ითვლება, რომ არის სწორი დასაწყისი. პირველი რაც ჩვენ გონია, რომ სწორედ აი ეს პირველი ასოების წარმოთქვა, რომელიც ეგრეთ წოდებულ აგვისტთან არის, ხო? ესეთი, აი პირველი ასოების წარმოთქვა სადღაც 3 სასაკამდე შესაძლებელია. შემდგომ უკვე ის იწყებს უკვე ცალკეულად ამ გერების დაკავშირებას და შეიძლება იყოს მარცვლის სახით, შეიძლება იყოს უკვე შემდეგ ერთი სიტყვის სახით, შემდგომ უკვე გადადის სიტყვათა კომბინაციის სახით და ბუნებრივია ეს ყველაფერი მის განვითარებაზე მეტყოლებს. განვითარებაზე მეტყოლებს ის, თუ პირველ რიგში იჭერს თავს შესაბამისად, ამას უკვე რა თქმა უნდა ექიმთან შეთანხმებით ხდება, რამდენად სწორად ხდება, შემდეგ ჯდომას სწორად ბრძანეთ, ჯდომის შემდგომ უკვე ცოცვის პროცესი, შემდგომ პირველი ნაბეჯის გადაკეთებას ბავშვი და მანეშია და იქ დადის ჩაულებრივად. იცით რა, ხელშეწყობა უნდა, იმიტომ ყველა ბავშვს აქვს სრული მაინც ცოცვის გარკვეულ წილად. ამიტომ გაცოცვის დროს ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხელშემწყობია, ამიტომ ცოცვის დროს ის ჭოჭინა აიკრძალა, ხომ? იცით რა, ჭოჭინა ამ შემთხვევაში განსაკუთრებულად უარყოფითად მაინც უყურებს ძირითადად ევროპული და ამერიკული, ვთქვათ ამ შემთხვევაში გაიდლაინები, იმიტომ რომ აქ უსაფრთხოების მომენტი არის ბევრად რთულად დასაცავი, იგივე აყირავების, ვთქვათ, იგივე, ვთქვათ, რაიმე ტრამვის მიღების და შესაბამისად მაინც გარკვეულ. თუმცა ვოლქერი შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ, ხო? კი ბატონო, ნამდვილად შესაძლებელი ამ შემთხვევაში მის კი, აი ძალიან საინტერესო არის განსაკუთრებით განვითარების კუთხით განმარტებული ციკლი. ხო, ამ შემთხვევაში იგივე ძალიან მნიშვნელოვანი დეტალებზე ასევე გამახვილებული ყურა ღება ეს არის, თუნდაც რა მუსიკა მოვასმენინოთ, რომ ციკლებთან ურთიერთობა არის მნიშვნელოვანესი დაბადების მომენტიდან და ჩვენ არ უნდა დაველოდოთ იმას, რომ ბავშვი გებულობს თუ არა, რა თქმა უნდა, მისთვის უკვე გაცვლების მიერ ინფორმაციის არის სწორი და ძალიან სწორად არის შენიშნა განსაკუთრებულად ეს იყო ფრანგ
პედაგოგიურ გაიდლაინებში, როდესაც ბავშვი არის მშვიდი, მას იმპერიოდში ჭირდება საფენის გამოცვლა, ან თქვა შიმშილის დისკომფორტი, ანუ ყვებასთან დაკავშირებული პროცედურა უკვე ჩატარებულია, ასე რომ ვთქვა, და მას თვალები ღია აქვს და არის მშვიდი. ეს არის ყველაზე იდეალური პერიოდი, სადაც უნდა მოხდეს მისთვის ინფორმაციის გასვლა. ეს იქნება, ვთქვა, იგივე წიგნის წაკითხვა, ამ შემთხვევაში თუნდაც რაიმე ფერადის დათვალიერება, უმნიშვნელოვანესია, რა თქმა უნდა, სასურველი მუსიკის მოსმენა და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დეტალი განვითარების დროს, ალბათ ეს არის კიდევ გაჯეტებთან, რომელიც თანამედროვე თემაა ბავშვის ურთიერთობის და შეზღუდვა დროს. იმდენად საინტერესოა არის ყველაფერი განმარტებული წიგში, მართაც მიკავშირდებიან ხოლმე, რომ აი ალბათა ნინოს იქნებ დაგვაკავშიროთ, იქნებ ტელეფონის ნომერი მომცეთ, იქნებ თხოვოთ, რომ გაგვესაუბროს, იქნებ რჩევები გითხრათ. შეგიძლიათ შეიძინოთ რეკომენდაციები ჩემზე და ყველა კითხვას. რა თქმა უნდა, ქალბატონინოსთანაც დაგაკავშირებთ, თუმცა ძალიან კარგი იქნება თუ ამ ყველაფერს გაეცნობით. შემდეგი თავი მოდის ახალშობილის წილი. ყუდემბრივი ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხშირად არის, რომ რა თქმა უნდა, ეს ყველას გვაქვს ბუნებრივია, როდესაც თან თუნდაც ჩემს ოჯახში ძალიან ბევრი ახალშობილი ყოფილა, ესე რომ ვთქვა, და მეც კი მივხედავ, თუმცა რომ ძალიან კარგად ვიცი, აი ერთი სული მაქვს, მართლა იმ თვალს, როდესაც გაახელს და როდესაც იმ სოციალურ ურთიერთობას დავამყარე ბავშვთან, ესე რომ ვთქვა, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, როდესაც ატყობ, რომ ის შენთან კონტაქტშია და მასთან ურთიერთობა გაქვს. და ბუნებრივია კიდე უფრო რამდენად ეს მნიშვნელოვანია დედისთვის, ხო? როდესაც ის ყოველთვის ლუპი, ხშირად ლუპის ქვეშაც კი, ესე რომ ვთქვათ, ბრჭყალებში უყურებს უთის გაახელს ბავშვი თვალს, როგორი ფერისაა მისი შვილის თვალის ფერი და რა თქმა უნდა, ბუნებრივია ხშირად, რომ რამდენიც ბუნებრივია, რა თქმა უნდა, პირველივე დღეები და აქ მოცემულია წიგნში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდებული ის ჩამონათვალი ასაკობრივი ჭრილის მიხედვით, თუ რა საათობრივი დატვირთვით უნდა მოხდეს ძილის აუცილებლობა ბავშვისთვის მისი ასაკის შესაბამისად. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხლა რომ მოვიყვანოთ მარტო მაგალითი, საახლობით 0-დან 3-მდე 14-17 საათი ძინავს ბავშვს და შემდგომ უკვე სიფხიზლის პერიოდი ასაკის დასთან ერთად უკვე იკლებს. და ბავშვის ხელში დაჭერა, შეგიძლიათ გითხრათ ეს გადაადგილება, მგზავრობა? კი, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ამ საკითხებზე საუბრობაც. კი, თავი აქვს ამ ყველაფერს დათმობილი და მნიშვნელოვანი ადგილი. სასეირნოდ გაყვანა, სასეირნო ეტლი, ტრანსპორტირება, უნივერსალური ეტლი, ეტლი ტრანსფორმერი, სპორტული ეტლი, ტყუპების გადაადგილება, ბავშვთან ერთად საყიდლებზე სიარული, მოგზაურობა, თვითფრინავით მგზავრობა, მე ძალიან მაინტერესებს. მანქანით გადაადგილება, სამედიცინო ნაკრები მგზავრობის დროს ასევე ძალიან მაინტერესებს. ბავშვთან ერთად ველოსიპედით გადაადგილება. იმდენად საინტერესოა, რომ აი ვერც მოიფიქრებ, რომ აი ასეთი რაღაცები ერთად შეიძლება იყოს სანვე თავმოყრილი. კი, ბუნებრივია ხა. და ინტერნეტშიც ბოდიშით რომ გაწყვეტინებთ, იცით რა, მე არაფერს აღარ გუგლავ. იმდენად არასწორი კუთხით არის ყველაფერი და იმდენად შეიძლება ადამიანის შეცდომა შეიყვანოს, შეაშინოს, გუგლზე საუბრობ, რომ დაგუგლო. ყველა სხვადასხვანაირად წერს, როგორც თვითონ აწყობთ. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, არ ვიცი ქალბატონი ამაში დამეთანხმება თუ არა, მაგრამ დაავადებებს რაც შეეხება იმას, ამას, აი არ აქვს მნიშვნელობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არავინ არ უნდა ნახოს ინტერნეტში არაფერი. იცით რა, ხშირად არის, რომ თქვა, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი გეთახმებით, ქართული გუგლით მიღებული ინფორმაციები ძალიან ხშირად არის მცდარიც და ზოგჯერ არის უკვე ისეთი, თქვა, წლების წინ დადებული რეკომენდაციები, რომელიც დღეს უკვე განსხვავდება. რა თქმა უნდა, ეს რეკომენდაციები ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ჩვენ თავისუფლად შეიძლება თქვა გარკვეული უცად რომელიმე მნიშვნელოვნად საინტერესო ექსპერტის მიერ მოსაზრება იყოს ძალიან მისაღები, შეიძლება რომელიმე თქვა იგივე კლინიკის ვებ გვერდზე დადებული ინფორმაცია იყოს ძალიან საინტერესო, მაგრამ ხშირად ეს ხელმისაწვდომობა ყველა მშობლისთვის ნაკლებად არის და მე მივხედავთ იმისა, რომ ბუნებრივად ამ წიგს ვქმნიდი, ყოველთვის გადავხედე ძალიან ბევრ იმ Facebook-ს ქართულ გვერდებს, რომელიც განსაკუთრებულად დღეს არის საქართველოში. კი, აუცილებელია და ბუნებრივად ხარ მშობელი, როცა ხარ დედა, როცა ხარ მამა,
ძალიან ბევრი კითხვა გიჩნდება ამასთან დაკავშირებით, თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან ხშირად არასწორი ინფორმაციის გავრცელება ხდება და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ხშირად ერთი ინფორმაცია, რომელსაც ღებულობს თქვა რომელიმე კონკრეტული მშობელი ექიმისგან, ის არ იყოს მორგებადი, ესე რომ ვთქვა, ანუ აუცილებლად საჭიროებას წარმოადგენს ვთქვა მეორე მისი მეგობრის შვილისთვის და ასე შემდგომ, იმიტომ რომ ყველა ბავშვი არის უნიკალური, მაგრამ და ინდივიდუალური და სწორედ ეს ინდივიდუალურობა განსაზღვრავს და მისი სამნოდისნო მდგომარეობა, ვთქვათ, მის ინდივიდუალური მიდგომასთან დაკავშირებით. რა შეეხება ხა ბუნებრივია, ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა დღეს და ბევრი საუბარია გარეთ გაყვანასთან დაკავშირებით, აქ არის ბევრი ისეთი საინტერესო ნიუანსი, რომელიც სამდულად უნდა იცოდეს მშობელმა და თითქოს იცით რა, აი გავიყვანეთ ბავშვი გარეთ, ხო, და განსაკუთრებით თუნდაც ეს არის რეგიონებში, სადაც ვთქვათ, ხშირად არის ახლა ვერ გავსაზღვრავთ როგორი ტემპერატურა, როგორი ზამთარია და ასე შემდგომ, ძალიან ბევრი ნიუანსი გასათვალისწინებელი. მე რა თქმა უნდა, ბუნებრივია ყოველთვის ვითვალისწინებ იმ რეკომენდაციებს, რომელიც აქვს ამერიკის პედიატრის აკადემიას და ჩემგან ყოველთვის მშობელი ღებულობს იმ ინფორმაციას, რომ ბავშვი რაც შეიძლება მალე დაბადებიდან უნდა მოხდეს მისი გარეთ გაყვანა სუფთა ჰაერზე, მაგრამ რა თქმა უნდა, აქ უნდა იყოს მშობლის სურვილი, ხასიათის გათვალისწინებელი, ხა სურვილი რა ვიგულისხმ. თქვა შეიძლება დედას დღეს არა აქვს ფიზიკურად ის მზაობა, ისე რომ ვთქვათ, რომ ბავშვთან ერთად გაისაინოს. არა უშავს, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ ბავშვი ვთქვათ იყოს ერთ ოთახში, ვთქვათ დახურული ფანჯრების ქვეშ, ესე რომ ვთქვათ აუცილებელია, რომ სისტემატიურად დღის მანძილზე გაიღოს ფანჯრები, სუფთა ჰაერთან კონდეს მას კონტაქტი და მეცაც ვიტყოდი. ვიდრე გადავწყვეტ, რომ პირველად ბავშვი გავიყვანოთ სასეირნოდ, სასურველია პირველი დღე გავაღოთ ფანჯარა, მას უკვე გარე სამყაროსთან ურთიერთობა გარკვეულწილად ჩავაჩვიოთ და აი შემდგომ უკვე მეორე დღეს გავიყვანოთ. სასურველია, რომ რა თქმა უნდა, გარეთ გაყვანის დროს გათვალისწინებული იქნეს, ხო არ მიყავს დედას ტყუპები, რომ აქ ორივესთან კონცენტრირება მოხდეს, უფროსი ბავშვი, რომ ორივესთან შეძლოს კონცენტრაცია გასეირნების დროს, არ იყოს მოყინული, რომ თქვათ, იგივე ფეხის დაცდენის მომენტი არ იყოს, თქვათ, შესაბამისი ჩაცმულობა. ბუნებრივია, არ უნდა დაუტოვოთ ბავშვი თუნდაც მაღაზიაში შესვლის დროს ერთი წამითაც კი სასეირნო ეტლში მარტო. ამ შემთხვევაში პირიქით მოვერიდოთ საყიდლებზე, ხშირად ცეოლს მითუმეტეს პირველი თვეების მანძილზე და რაც შეიძლება მნიშვნელოვანი ხა ბუნებრივია, შევეხეთ, იმიტომ რომ გვჭირდება და არაერთი თქვა ჩვილი ბავშვის გადაადგილება ხდება თვითმფრინავი საშუალებით, მატარებლის საშუალებით. რა თქმა უნდა, აქ ის ზოგადი რეკომენდაციები სასურველია, რომ შობელმა იცოდეს და განსაკუთრებით აქ ჩვენ საუბრობთ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, რა უნდა იცოდეს წინასწარ შობელმა და რა გათვალისწინოს. პირველი ის, რომ თქვა, იგივე აფრენის და დაფრენის დროს მნიშვნელოვანია კვებით უზრუნველყოფა ბავშვის, რომელიც იცავს მას წნევათა სხვაობის კუთხით, და მეორე მნიშვნელოვანი იგივე გამოსაყენებელი დასაჯდომი ეტლი, რამდენად ეს თქვა აუცილებლობას წარმოადგენს იმ გზავრობის დროს. შემდეგი თავი მოდის ტირილი, ტირილის მიზეზები, ჩვილი ბავშვის დამშვიდება. აი არის ხოლმე ესეთი, მეც მქონია თქვენთან მსგავსი კითხვა, აი რატომ ტირის, რატომ არ ძინავს იქნებ რამეს ტკივა და მე თქვენ იცით როგორი პასუხი გამეცით. მე უნდა მოვიდეო, ესე მითხარით ჩემს თქვენს ნათლულზე და მე თვითონ მივხვდებიო როგორ ტირის ბავშვია და რა აწუხებს მას და მე დაგიშვით კითხვა, რომ თქვენ არჩევთ ერთმანეთისგან, ანუ ამ ტირილს თქო, როდესაც შია, როდესაც რამე აწუხებს და მართლა ასე მითხარით, რომ ეს ტირის იმიტომ, რომ აწუხებს გაზები. და ესე იგი, თქვენ ამ ყველაფერს როგორ არჩევთ? აი ბავშვი რომ ტირის, როგორ ხვდებით მას, რა სტკივა, რა უნდა შია, პამპერსი აქვს გამოსაცვლელი, წყურია, თუ გაზები აწუხებს? ანუ არჩევთ ხომ ამ ტკივილს? ბუნებრივია, ეს მშობელის გარკვეული პერიოდის შემდეგ მშობელიც ამას არჩევს. ეს რა თქმა უნდა ამ კითხვას დასვამდი თქვენ, მაშოცა იყო პირველი თვეები და პირველ შვილზე. ეხლა პრაქტიკულად ამ კითხვას აღარც დასვამთ, იმიტომ რომ ეს თქვენთვის უკვე პასუხგაცემული თემაა. ასე მითხარით, რომ ამას აწუხებს განზები და კი ბატონო, იმიტომ რომ წესით პირველი ალბათ ვთქვათ ეს მაყურებლისთვის გასაგონად, რომ ბავშვი უმიზეზოდ არ ტირის და ეს არ არის მისი აუცილებელი დღის წესრიგი, რომ ბავშვი იტირებს და არა უშავს. არა, ბავშვი არ ტირის და არც არის სასურველი იტიროს, თუ მას რაიმე დისკომფორტის ზონიდან არ გამოდის, ესე რომ ვთქვათ. პირველი ალბათ მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის
რამოთხოვნილება ყველაზე მეტი ბავშვს და რატო შეიძლება იტიროს ეს არის კვების სურვილი ამ შემთხვევაში დისკომფორტის საფენის გამოცვლასთან ამ თქვათ იგივე არასწორი პოზირება ნებისმიერი დისკომფორტი რომელიც შეიძლება კონდეს ბავშვს ე მეცაც ვიტყოდი თუ კი ბავშვს ჩვენ თქვათ იგივე ტირილის დროს გულისხმობთ რომ მას არაუშავს თქვათ ეგრევე დამშვიდება როგორც კი დაიწყებს კვება სასურველია და ბუნებრივი ამას ყოველთვის მშობელი შეძლებს ამის შესწავლას რომ თუნდაც ის რომ დაიწყებს ტუჩების ძმაც თქვათ გარკვეული საათების გასვლის შემდეგ ადვილად მისახვედრია რომ მას შეიძლება ამ წუთში შიოდეს და არც უნდა დაველოდოთ მის ტირილს ჯობია რომ დავაკმაყოფილოთ მისი სურვილი რა თქმა უნდა აქ ასაკობრივი ტირილის მიხედვითაც მნიშვნელოვანია ტირილის მიზეზის გამოცნობა და ბუნებრივია გარკვეული პერიოდის შემდეგ დედა ყოველთვის ამოიცნობს იმ აუცილებელ პრობლემას რის გამოც შეიძლება ტიროდეს შვილი და შესაბამისად ეს ნამდვილად საყურადღებო დეტალია თუმცა აქ მე ყველაზე მეტ ყურადღებას გავამახვილებდი რომელიც ალბათ ამ წიგში არის და ის მოიცავს ძალიან ბევრ სხვა და სხვა საინტერესო საკითხს რასაც გულისხმობ არის ეგრეთ წოდებული ოც არის შენჩხრევის სინდრომთან დაკავშირებით, რომელიცაც ხშირად მშობელი სწორედ იყენებს ბავშვის თქვა ტირილის და ხშირი ტირილის დროს ან გახმძლივებული ტირილის დროს და იცით რა რაცა ამ წიგნზე ვმუშაობდი ყველაზე მეტად განსაკუთრებულად ევროპული გაიდლაინების კუთხით, რაც ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო და განსაკუთრებულად ფრანგი ჩემი კოლეგების ჩანაწერები და რაც წავიკითხე, რომ ძალიან მნიშვნელოვნად არის გათვალისწინებული დედის ემოციური გარემოც და ყოველთვის ალბათ მიზეზი უნდა შევხედოთ ძალიან სწორი კუთხით. აქ ერთია რომ თქვა შეუძლებელია, ხა თქვენ და თქვენ საუბრობთ და თქვენ ბუნებრივია მე რაც არ უნდა დაგარიგოთ, მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ექიმი ვიყო, შეუძლებელია ჩემზე მეტად კი თქვენ არ გსურდეთ რომ თქვენი შვილი იყოს ძალიან ჯამთელად, მან ნაკლები იტიროს და ნაკლები დისკომფორტი შეუქმნათ, ხო? მაგრამ ბუნებრივი ამ შემთხვევაში სწორედ პედიატრი არის ის ადამიანი, რომელიც სხვა კუთხითაც შეიძლება დაანახოს მშობელს, ანუ უფრო მეტად ადვილად შეძლოს იმ პრობლემების გადალახვა და ეს ძალიან დიდი და სწორი მისია აკისრია თქვათ ჩემს კოლეგებს. და რას გულისხმობ ამ შემთხვევაში? ბუნებრივია დედასაც შეიძლება ძალიან გაღიზიანდეს, როცა ბავშვი გახანძრებს ლებურად ტირის და უნებლიეთ შეიძლება მოხდეს მისი სწორედ ეგრეთ წოდებული შენჩხრევის მომენტი, რომელიც მას თითქოს გონია რომ დამშვიდებს. არა, სწორედ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საყურადღებო საკითხი, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ბავშვის ჯანმრთელობას უქმნით ძალიან დიდ პრობლემას და შესაბამისად სწორედ ეს ძალადობათაც კი ითვლება ბავშვად, ამიტომ პირველი ალბათ რაც მნიშვნელოვანია დედამ თვითონ შეინარჩუნოს სიმშვიდე, ამ შემთხვევაში სწორედ დაფიქდეს რა შეიძლება დისკომფორტის გამომწვევი იყოს ბავშვისთვის, ნამდვილად თუ არ ჭირდება მას კვება და ასე შემდგომ ტემპერატურის გაზომაც შემდგომ უკვე რეკომენდებულია და თუ კი ვერ ახერხებს დედამ ისეზე სამოცნობას, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში პირველი ეს არის უმნიშვნელოვანესი ზარი იქ. და შემდეგი მოდის ჰიგიენა, რომელიც ძალიან საინტერესო და შემდეგ იმ ხალ თავი ეთმობა კვებას, რომელიც ძალიან მინდა რომ მოვასწრო ყველა თავი და რა თქმა უნდა დეტალურად ვერ, მაგრამ როგორც გვაძლევს ფორმატი და დრო ამის საშუალებას, ისე გავყვეთ ჰიგიენა, რომელიც ძალიან აუცილებელი და მნიშვნელოვანია ბავშვისთვის, ქალბატონო. ძალიან ბევრი ქვეთავია ამაში შესული. კი, და არის შევეცადე, რომ რაც შეიძლება და განსაკუთრებულად წამომეწია ყველაზე ძალიან ბევრი თანამედროვე დეტალის, თითქოს ისეთი უნიშნელო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანიც, იმიტომ რომ ბევრად აიოლებს დღეს იმდენად სწრაფი განვითარებით მეტის ქვეყნები, ესე რომ ვთქვათ, ტექნოლოგიები, რომ ძალიან ბევრი სიახლეების გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, და ბევრად აიოლებს მშობლებისთვის გარკვეულწილად ძალიან ბევრ პრობლემას. პირველ რიგში ალბათ ჰიგიენაზე ძალიან საინტერესოს ვიტყოდი, მეც კი ჩემთვისაც აღმოჩენა იყო, რომ დაახლოებით 4000-მდე საფენი ჭირდება ერთ ოჯახს, ერთ ბავშვზე, სადღაც ორი წლის ასაკამდე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია და ბუნებრივია. იცით, ეხლა მე აქ წარმოდგენილი მქონდა მას თანამედროვე მიდგომა, რომ ბუნებრივია საფენი არის ეს იმდენად მნიშვნელოვანი და დადებითი მხრივ წასული ევოლუცია, ესე რომ ვთქვათ, და დადებითი ნაბიჯი, რომ მან ძალიან დიდი შეფსუბუქება ამისა ცხოვრების რიტმის მშობლების და ჩვენ რო ის წარმოვიდგინოთ როგორ წვალობდნენ თქვა მშობლები იგივე სან ვიდრე არ იყო საფერენ და თქვენ წარმოვიდგინეთ პირველი ვინც განსაკუთრებულად ამ თემატიკაზე იმუშავა იყო ქალბატონები. კი, ძალიან ძალიან კარგი საქმე დაკეთდა ამით. გასაგები, რა თქმა უნდა.
ახმაუდა, მაგრამ მე მაინც შესაბამისად ჩავდი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ეს დეტალის ახმა, რომ არსებობს ერთჯერადი ეგრეთ წოდებული საფენებიც, რომელიც ბევრად უფრო ეკოლოგიურია, ბევრად ეკონომიურიც არის მშობლებისთვის, თუმცა დღეს მაინც ათვისებული ეს ბაზარი ნაკლებად არის. ის რომ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ არ უნდა მოხდეს მისი ნაადრევად ბევრი შეძენა, იმიტომ რომ ბავშვი ძალიან მალე იზრდება და შესაბამისად ასაცმელსაც ეხება ბუნებრივია, იმიტომ რომ ბავშვის ზრდა სისტემატიურად ხდება და ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს არ უჭერდეს ადვილად და თავისუფლად მოძრაობდეს ბავშვი. აქ ძირითადად გამახვილებულია საკითხები და თქვენ ალბათ რო აღარც გადაგღალოთ, ჩამოთვლით ბავშვის დაბანა, თავის დაბანა, მისი თავის მოვლა, თითოეული ტუალეტი, თვალის ყურის ცხვირის და რა აუცილებელი რეკომენდაციები ამ შემთხვევაში გასავლელი და გამომახვილებდი ყურადღებას, რატომ გულისხმობთ თანამედროვე, თუნდაც ფრჩხილის მოჭრა, ხო? რომელიც აუცილებელია, იმიტომ რომ იცით რა ხშირად მშობელი გეუბნება, რომ მე მჭირდება თქვა იგივე ხელთათმის გამოყენება, იმიტომ რომ არ დაიკაცროს ბავშვმა სახის ესეც საყურადღებო დეტალია, რა თქმა უნდა, მაგრამ არსასურველი არ საერთოდ არ დაგჭირდეს, ხო, ხელთათმანი, იმიტომ რომ ბავშვის, თქვა, ხელის თითოეული თითი როცა ეხება რაღაც გარკვეულ საგას, ესეც კი მისთვის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია. შესაბამისად, თქვა, ადრე იყო ეგრეთ წოდებული მრგვალთავიანი მაგრატელი, რომელიც ასევე სასურველია. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ თქვა, იცოდეს მშობელმა, რომ ბევრად სასურველია, რომ დაბანის ბანაობის შემდეგ, როცა ძალიან რბილია კანი, მაშინ არ მოხდეს მოჭრა, რომ თქვა, კანის ნაწილი არ მიყოს და დღეს უფრო თანამედროვე შემოვიდა, უფრო თანამედროვე ფორმატი ეგრეთ წოდებული კლიბის სახით, რომელიც ბევრად უფრო უსაფრთხოა და ასე შემდგომ. იქ შემოვიდა ყურადღება უნდა მიაქციოს განათებას, ბავშვის სიმშვიდეს, როგორ დაიჭიროს ბავშვის ხელი და ასე შემდგომ. არანაკლებ მნიშვნელოვანია ბავშვის ჩაცმულობა, როგორც სეზონურობის მიხედვით, ძილის დროს ბავშვის ჩაცმულობა და თანამედროვე მიდგომა ამასთან დაკავშირებით. და ერთ ვიტყოდი, რომ ხა საერთოდ რეკომენდებულია, რომ ბავშვის ჩაცმა მოხდეს ზემოდან ქვემოთ და პირიქით გახდა მოხდეს ქვემოდან ზემოთ მიმართულებით და ძალიან ბევრი სწორი ნიუანსია, რომელიც ამ შემთხვევაში მშობელმა აუცილებლად უნდა გამოიყენოს ყველა ნიუანსის დახლობით 10 წუთი გვაქვს ხალბატონო და მოდით დაუთმოთ მთლიანად თავი ახლა კვებას, რომელიც ძალიან ვრცლად არის ციკში გაშლილი. მე არ ჩამოვთვლი ამდენ ქვეთავს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხი შესულ და მოკლედ რომ გითხრათ კვების შესახებ, რას გაეცნობიან მშობლები ამ ციკში, რეკომენდაციები ჩემზე, რომელიც შეგიძლიათ შეძინოთ, გამოიწეროთ Facebook გვერდზე, აკრიფოთ, აი ამავე სახელწოდებით რეკომენდაციები ჩემზე და პირდაპირ ამოგიგდებთ ამ გვერდს. კვება ბუნებრივია ჩემთვისაც ერთ-ერთი უნიშნულოვანესი თავია, როგორც პედიატრის მეტროციოლოგისთვის და ბუნებრივია შეუძლებელიც იყო, რომ ამ თავის განსაკუთრებულად დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, ეთმობა ზუთი კვებას და მის აუცილებლობას, მის მნიშვნელობას და ასე შემდგომ. და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩემი მიდგომა ამ ციკთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ამ ციკში თავისუფლად შესაძლებელი ასევე მშობელმა მოიკითხოს ეგრეთ წოდებული შერეული კვების დროს, რა პრინციპებია ძირითადად გასათვალისწინებელი, იგივე ხელოვნური კვების დროს, იმიტომ რომ თუ არა ზუთი კვება, ალტერნატივა ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ეს არჩევანია. მაგრამ ჩემი ძირითადი მიდგომა იქ იმის არის ეს, რომ ვიცით რა ბუნებრივია, ჩვენ იმიტომ ვართ თქვა სამედიცინო პერსონალი, რომ მშობელს სწორად და სწორად მივაწოდოთ ეს ინფორმაცია და ჩემი მიზანი ამ წიგნით არის ერთი, რომ მან სწორად გაითავისოს და სრულფასოვნად მიიღოს ეს ინფორმაცია, რამდენი, როგორი და აუთვლელის დაუთვლელი სიკეთე აქვს ზუთი კვებას ბავშვისთვის. და ეს უკვე იყოს მშობლის გადასაწყვეტი მანც არჩევანს, რომელს აირჩევს, ხო, შესაბამისად. მაგრამ მან უნდა მიიღოს ყველა ნიუანსზე, როგორც პასუხი ამ შემთხვევაში, ასევე უნდა მიიღოს იმ სიკეთეებზე სრულფასოვანი ინფორმაცია. ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომ ხშირად არის და მე ყოველთვის ვითვალისწინებ, ხა მიუხედავად იმისა, რომ აღვნიშნე, რომ ეს არის ძალიან ბევრი ამ შემთხვევაში ძირითადი რეკომენდაციები, რა თქმა უნდა, რაც გვაქვს მოწოდებული ამერიკის პედიატრის ევროპული გაიდლაინის, მაგრამ ის გარკვეული ქართული გავლენაც კი, ხო? ბუნებრივი არცის პროდუქტიულობაზე. მე როდესაც პირველ რიგში ალბათ გულისხმობ, რომ ხშირი კითხვა ხსენთან დაკავშირებით, რომელიც იგივე ვთქვათ, თუნდაც სამშობიარ სახლებში და პირველ აკარის ხომ შესული ეს საკითხი და აი რატომ არის ეს ხსენი ძალიან სასარგებლო ბავშვისთვის? დიახ, და ხშირად
ცნობებს, აი სამშობიერო სახლშიც კი კითხვები ძალიან ბევრი ესმით ნეონატოლოგებს და შემდგომაც მომხდარა. განსაკუთრებით თუ პირველი ბავშვი. ხო, გონიათ რომ ის ხსენი მდანაც მცირე რაოდენობით გამომუშავდება, რომ არ ეყოფა ბავშვი და ამიტომ არ სჭირდება დამატება. როდესაც ამას უკვე შობერ ფუნებრივე პირველი უნდა გავითვალისწინოთ, როგორც ბავშვი თავისი ზომებით და მოცულობით განსხვავდება და არის ესე ვიტყოდი სხვა, რა თქმა უნდა ის იწყებს რთა განვითარებას და ფუნებრივია ის ვერ იქნება ხო დიდი სიგრძის გარკვეულად დიდი მასის და ასე შემდგომ. მას აქვს შესაბამისად მის შესაბამისი ზომებით ყველა ორგანო და ორგანოთა სისტემის განვითარებაც ხო? კუჭიც მისთვის ძალიან პატარა. სწორედ ხსენი იმ რაოდენობით გამომუშავდება, რომელიც სწორედ მისი საჭვის უნელებელი ტრაქტისთვის არის შესაბამისობაში. შემდგომ იზრდება რა ბავშვი, იზრდება საკვები რაოდენობის მოხმარებაც. ხსენი სწორედ, აი ძალიან ბევრ სტატიაში ამოიკითხავთ ოქროს საკვები, შეუცვლელი საკვები. ძალიან არის სწორედ ის მნიშვნელოვანი, რომელიც რა თქმა უნდა უშუალოდ ამ შემთხვევაში პირველადი დადებითი დახმარება ბავშვისთვის. სხვადასხვა საკითხები სამი წუთია დარჩენილი განაცემის დასრულებამდე და მაინც ვერ ჩავეტიეთ დროში. არა უშავს, აქ ყოველას მშობელი ალბათ მიიღებს სწორ ინფორმაციას, ძალიან მოკლედ ვიტყვი, როგორც დედის ძუთი კვების იმ აუცილებლობაზე, მნიშვნელობაზე, ბავშვის დამატებით კვებაზე გადასვლის და სწორ რეკომენდაციებზე, ნამთელობის მსოფლიო ორგანიზაციის კუთხით, აქ მიიღებს ნიმუშებსაც შეხედავს მშობელი, როგორიც არის ორ წლამდე ასაკის ბავშვის კვებასთან დაკავშირებით, რამდენად მნიშვნელოვანია ის დადებითი სითხეები, როგორიც არის წყალი და რძე, რა რაოდენობით, როგორ უნდა მიიღოს თითოეული ასაკობრივი ჭრილის მიხედვით და შესაბამისად რამდენად მნიშვნელოვანია სრულფასოვანი კვება თითოეული ბავშვისთვის და მით უფრო თითოეული ადამიანისთვის. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ პროფესორი, პედიატრი, ნუტრიციოლოგი ქალბატონი ნინა თოთაძე. დღეს ჩვენ საუბრობდით იმ ციკლზე, რომელიც დამერწმუნეთ, რომ ყველა ოჯახში უნდა იყოს რეკომენდაციები ჩემზე, რომელიც ქალბატონი ნინას ავტორობით არის გამოცემული. აქ არის ყველაფერი ახალშობილზე, ორსულზე, კვებაზე და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს შევეხეთ გადაცემის განმავლობაში. თქვენ თუ გნებავთ წიგნის შეძენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მესიჯი მომიდა ახლა მედია კავშირი ობიექტივის გვერდზე და გვეკითხებიან სად უნდა შეიძინონ წიგნი, Facebook გვერდზე შეგიძლიათ სერჩებში მოძებნოთ რეკომენდაციები ჩემზე და დალაიქოთ გვერდი და ასევე მიიწეროთ მოკლე ტექსტური შეტყობინება და აუცილებლად მოგივათ სახლში, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში სამშობიარო სახლიდან გაწერის შემდეგ ყველაფერი, თუმცა იქამდეც ორსულებზე კვებაზე, ორსულთა კვებაზე ყველაფერი ძალიან დეტალურად არის განმარტებული. ეს არაჩვეულებრივი წიგნი რეკომენდაციები ჩემზე. დიდი მადლობა ქალბატონო, რომ ეყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. გმადლობთ მობრძანებისთვის. მე წარმატებებს გისურვებთ და კიდევ მინდა რომ ასეთი წიგნები ბევრი გამოსცეთ სხვადასხვა საინტერესო თემებთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა და დიდი მადლობა. რომ ეს არის ძალიან დიდი საგანძური საქართველოსთვის. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მსგავსი წიგნი წლების განმავლობაში ჩვენ არ გქონია ამის ფუფუნება, რომ ყველაფერი ერთად იყოს თავმოყრილი. ამაზე არამარტო მე, არამედ ყველა ადამიანი თანხდება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. პროფესორი, პედიატრი, ნუტრიციოლოგი ნინა თათაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. და საინტერესო ეთერებს გისურვებთ თქვენ სამს. დიდი მადლობა. წარმატებები, გმადლობთ რომ გვისმენთ, გვიყურებთ ობიექტივის პირდაპირ ეთერში. მე ჟურნალისტი ნათი ამაზანაშვილი ვარ, ნახვამდის.